სამადრელოში სტიქიისა და დებისალი ლიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ჯგუფები ზარალის დადრენაზე მუშაობენ. 28 ივნის ღამით გადაუღებელმა წვიმამ წალენჯიხაში სოფლები დააზარალა. მეწყერის შედეგად რამდენიმე ოჯახი გარესამყაროს მოხვდა. მათი გამოყვანის პროცესი უკვე დასრულებულია. ჩამოშლილია გზები, წაღებულია ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სრულად განადგურებულია სავარგულები და ვენახი. Ну, чамосулия специалистები, геологები, სოფლის მეურნეობის სამინისტროს სპეციალისტები, ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროს თანაც ფინანსის პირველი მოადგილეა გახლავთ და შესაბამისად მოიყვანა თავი სპეციალისტები. Ну, ეს ყველა სამსახურები ჩამოსულია იმის გამო, რომ შევისწავლოთ როგორც გეოლოგიურად რამდენად შესაძლებელია ადამიანების შემდგომი ცხოვრება და რა უნდა გავაკეთოთ პერსპექტივაში. სინამდვილეში არანაირი იმედი არ მაქვს ამ ფერდობზე მეყურებას არ მინდა. ხო დარჩე. ეს ხუთი ოჯახი კატასტროფის ქვეშა ვარ სინამდვილეში. მე აქ ცხოვრებას ნამდვილად ვერ შევძლებ ნახო. მე ჩემი თხოვნა არის რამეა ცოტა რამე დამასახლონ და ავიც ვიცხოვრო ნორმალურად ვიცხოვრო.